შოუ შტოვის კიდევ ერთხელ გზავნობა გაცემა კანონის ფარგლებში და ჩვენ გაცემის პირველ ბლოკში დავაანონსეთ ჩვენ დღევანდელი სტუმარი, თუმცა მათთვის ვინც ახლა შემოგვიერთ და ჩვენთან სტუდიაში მოგზანდა 112-ის დირექტორის მოადგილე, შინაგან საქმეთა სამინისტროს CP-ის 112-ის დირექტორის მოადგილე თეა გზირიშვილი. დიდი მადლობა თეა მოგზანებისთვის, მოგესალმები. მოგესალმებით, მიმესალმებით თქვენს მსმენელს. ჩვენ საკმაოდ საინტერესო შეკითხვები გვაქვს ამომზადებული თქვენთან და იმას ვიტყოდით, რომ იმ გარკვეულ პერიოდში, სანამ თქვენ ჩვენი სტუმარი იქნებით, შეძლებს დაგვარად ამოწურავთ ვისაუბრებთ 112-თან დაკავშირებით, რომელიც ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ასრულებს ჩვენს რეალურ ცხოვრებაში. კარგით, რა არის 112 და რა შემთხვევაში უნდა დავრეკოთ 112-ზე? მოდით აი ესე გენერალურად დავიწყოთ, ასე ვთქვათ. მოგახსენებთ, 112 ეს არის გადაუდებელი დახმარების ერთიანი ნომერი. ერთიანში გულისხმობ იმას, რომ როდესაც მოქალაქე სჭირდება სახანძრო სამაშველო ბრიგადის ან საპატრულო პოლიციის ან და სასწრაფო სამედიცინო დახმარება, უნდა აკრიფოს 112. კარგით. Ну, როგორ უნდა დავრეკოთ 112-ზე და ძირთად რა კითხვებზე უნდა გქონდეს ასე ვთქვათ პასუხი, რათა ოპერატორმა ეფექტურად შეძლოს ჩვენი დახმარება. 112-ზე დარეკვა შესაძლებელია 24 საათის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით. აკრეფა ხდება ყოველგვარი პრეფიქსის გარეშე, როგორც მობილური, ასევე ფიქსირებული საბანანტო ნომრიდან. შესაძლებელია დარეკვა მაშინ, როდესაც მობილურ ტელეფონში არდევს სიმბარათი ან ორმხრივად არის ტელეფონი გათიშული. ასევე მნიშვნელოვანია, რა ინფორმაცია უნდა მიეწოდონ. მთავარი არის, რომ ყურადღებით მოუსმინონ ოპერატორის მიერ დასმულ კითხვებს და პირველად ის სამი ინფორმაცია, რომ აღმოუჩინოთ კოლაკებს დახმარება, ეს არის მისამართი პირველ რიგში, შემდეგ უკვე რა მოხდა და დაზარალებული სახელი და გვარი და ასაკი უკვე სამედიცინო დახმარების არსებობის შემთხვევაში. ასაგებია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმა იცოდნენ ზუსტად როდის დარეკონ ან როდის არ დარეკონ, ასე ვთქვათ, გადაუდებელი დახმარების ნომერზე. და საშუალოდ რამდენი ზარი შემოდის თქვათ 112-ში და აფერხებს თუ არა არამიზნობრივი ზარები 112-ის მუშაობას. 112-ში დღეღამის განმავლობაში შემოდის დაახლოებით 25-დან 26000-მდე ზარი, თუმცა ძალიან ბევრი არის არამიზნობრივი ზარები. არამიზნობრივ ზარებში რას გულისხმობთ? შესაძლებელია ეს იყოს ჩვენ ვეძახით ასე ჯიბიდან განხორციელებული ზარები, რომც უცებ დაეჭირათ, თქვათ, და აიკრიფათ 112. ხშირი არის მაგალითად, როდესაც უნდათ ტაქსის გამოძახება ან რეკავენ პიცის შესაკვეთად, არის არიან ქრონიკები, რომელსაც შეუძლია რომ დღეში 100-ჯერ დარეკოს და მოითხოვოს სასწრაფოს დახმარება და რეალურად არ სჭირდებოდეს მას დახმარება. Ну შესაბამისად არამიზნობრივი ზარები ხელს უშლის და აფერხებს იმ ზარებს, იმ ადამიანების ზარებს, ვისაც რეალურად სჭირდება დახმარება. ჩვენ ჩავატარეთ საინფორმაციო კვლევა, რომ გაგვეგო რამდენად ინფორმირებული არის საზოგადოება ამ ნომრის ფუნქციონირების შესახებ და კვლევის შედეგების საფუძველზე ჩვენ უკვე საშუალება გვაქვს, რომ გავიდეთ კონკრეტულ ანუ მიზნობრივ ჯგუფებზე და ავუხსნათ მათ, რომ არამიზნობრივი ნაპრები ზარებს რამხელა ზიანი მოაქვს. ხო, ძალიან რთული, ხა როცა 112-ის ოპერატორი ხარ და მეპირად ვერ გადავიტან სპიცის შეკვეთა რაღაც. ნამდვილად ძალიან რთული სამუშაოს გაწევა უწევთ ოპერატორებს. არა, თავისთავად, კი ბატონო. იცით რა არის? გამიშთა ლოგიკური შეკითხვა. რა სანქციები არსებობს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არამიზნობრივად რეკავენ 112-ში, ანუ ცრუ ზარებს ანხორციელებენ? 2014 წელს 112-ის ინიციირებით ცვლილება შევიდა კანონში, ანუ გამკაცრდა კანონი არამიზნობრივ ზარებთან დაკავშირებით. პირები, რომლებიც 112-ზე რეკავენ არამიზნობრივად ან შეურაცხყოფელი ზარები, შეურაცხყოფის მიყენების მიზნით, ჯარიმდებიან 300-დან 500 ლარის ფარგლებში. რაც შეეხება ცრუ გამოძახებას ტერორიზმის შესახებ, შესაძლებელია აქ კონკრეტულ შემთხვევებს გააჩნია, შესაძლებელია იყოს ფულადი ჯარიმა, საკმაოდ მაღალი ფულადი ჯარიმა ან თავისუფლების აღკვეთა 3-დან 5 წლის ვადით. ეს ვრცელდება 14 წლის ზევით პიროვნებებზე, ხოლო არასრულწლოვნებზე ეძლევათ გაფრთხილება მშობლებს და ხშირ შემთხვევებში ჯარიმდებიან. ანუ ეს დამოკიდებული არის კონკრეტულ შემთხვევებზე, რა ფაქტს ქონდა არ. ინდივიდუალური, ხო, ანუ რამდენჯერ დაარეკავს, რა შეტყობინებას ატარებს. რა თქმა უნდა, ანუ განეორებით ზარებზე იმატებს უკვე ჯარიმის ოდენობა. თავისთავად, 11 თებერვალი არის 112-ის დღე და ნუ ამ დღის აღსანიშნავად ღონისძიებები ტარდება პრაქტიკულად მთელ ევროპის მასშტაბით. საინტერესოა,
ჩვენთან და ხდებათ 11 თებერვალს. 11 თებერვალი უკვე მესამე წელია, რაც აღინიშნება საქართველოში. დაიგეგმა მთელი რიგი ღონისძიებები, კერძოდ 9 და 10 თებერვალს სკოლებში მცხეთის და რუსთავის საჯარო სკოლების მე-12 კლასელებთან ჩატარდა საინფორმაციო საგანმანათლებლო გაკვეთილები, ასევე აეროპორტებში მგზავრებთან. ეს აქციები ემსახურებოდა და მომავალშიც გაგრძელდება ერთი მიზნით, რომ გაიგონ მოქალაქეებმა რაზიანი მოაქვს არამიზნობრივ ზარებს და ზოგადად 112 ნობადობის ამაღლების მიზნით. და გამომდინარე იქიდან, რომ 112 ეს არის ნომერი, რომელიც მოქმედებს მთელი ევროპის მასშტაბით და არა მარტო საქართველოში, მნიშვნელოვანია, რომ მგზავრებმა, როგორც მიმავალმა, ასევე საქართველოს შემომსვლელმა მგზავრებს ინფორმაცია ჰქონდეთ ამ ნომრის შესახებ. ძალიან სიმბოლურია, რომ სწორედ 11 თებერვალს თქვენ მზადდებით ჩვენი სტუმარი, ესე დაემთხვა რაღაც. ნამდვილად. კარგია ეს ყველაფერი და მიხარია. GPS ტრეკერზე არ გვისაუბრია ჩვენ. ჩვენ ადრე გქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი, როდესაც უშუალოდ თქვენ დირექტორი იყო. დიახ, მაშინ ეს პროექტი მუშავდებოდა. კი ბატონო, და ეხა როგორ არის საქმე ამ კუთხით? აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 112 აქვს ნამდვილად ახალი სერვისი, ეს არის დაკავშირების ახალი ალტერნატიული არხი, რაც გულისხმობს სატელიტური მოწყობილობის, ეგრეთ წოდებული GPS ტრეკერის საშუალებით 112-ზე ცდომის უზრუნველყოფას. გაწვლილი არის ტურისტებზე და ასევე მოქალაქეებზე, რომლებიც გადაადგილ დებიან საქართველოს მაღალმთიან ან რისკიან ზონებში, ვინაიდან ამ ტრეკერის საშუალებით მათ ეძლევათ საშუალება, რომ გამოაგზავნონ სიგნალი პირდაპირ 112-ში იმ გეოგრაფიული ლოკაციებიდან, სადაც არ ვრცელდება მობილური ოპერატორების დაფარვის ზონა. აღნიშნული პროექტის ფარგლებში, რომ ეს ალტერნატიული არხი ამუშავდეს, 112-მა უშუალოდ შეისყიდა რამდენიმე ათეული GPS ტრეკერი და უსასყიდლოდ დროებით სარგებლობაში გადაეცემათ ტურიზმის სფეროში მოღვაწე დაინტერესებულ პირებს, და გაფორმდა მათთან, დღეს გაფორმდა ზუსტად ამ დილით მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც მხარეთა ურთიერთთანამშრომლობა ხელს შეუწყობს პირველ რიგში ამ სერვისის ამოქმედებას და შემდგომში გაფართოვებას. ანუ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ახლა გააფორმეთ. არის ეს დაცული ტერიტორიების სააგენტო, ექსტრემალური სპორტი, ალპინიზმის ეროვნული ფედერაცია და სხვადასხვა ტურისტული სააგენტოები. ასევე 112-მა შექმნა საშუალება, რომ იმ პირებს, ვისაც უკვე აქვთ ეს ტრეკერები, განმე საუბარი მაქვს უცხოელ ტურისტებზე, ჩვენ მემორანდუმი გავაფორმეთ საერთაშორისო კოორდინაციის ცენტრი, არის ამერიკის შეერთებულ შტატებში GEOSI, ასე ქვია, და აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ვისაც უკვე თავის ტრეკერით შემოვა საქართველოს ტერიტორიაზე და დასჭირდება დახმარება, სიგნალი პირველ რიგში შევა GEOSI და შემდეგ GEOSI-ს გავლით ჩვენ მოგვაწვდიან ინფორმაციას, რომ აღმოვუჩინოთ დახმარება ამ პირს. ხოლო უშუალოდ აი ამ ტრეკერების საშუალებით პირდაპირ 112-ზე შემოვა სიგნალი. და თვითონ ეს მოწყობილობა არის ძალიან ჭკვიანი მოწყობილობა, ასე დავახმებდი, მარტივი, სოსხილაკზე ერთი თითის დაჭერით შემოდის, დაახლოებით 1-2 წუთი სჭირდება დრო, რომ შემოვიდეს სიგნალი 112-ზე. შემდეგ უკვე მოკლე ტექსტური შეტყობინების საშუალებით მყარდება კავშირი თვითონ ამ პირთან, ვისაც აქვს ეს ტრეკერი, და 112-ის ოპერატორთან, და შესაძლებელია ასევე კავშირი შედგეს ორ ადამიან შორის, ვისაც ეს ტრეკერი. ოდიშ, სასაუბრო კავშირი არდგება თავის. არა, სიტყვერი ხმოვანი ზარის საშუალება არ არის, ეს უბრალოდ მიწერმოწერის საფუძველზე რა დახმარება გჭირდებათ და ასე შემდეგ. ასევე ადგილმდებარეობის დადგენის საშუალება ხდება ძალიან მარტივად სატელიტის მეშვეობით. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იყო შემთხვევები, ალბათ გეცოდინებათ, რომ ბევრი ტურისტი იკარგება, დაიკარგა და იყო ერთ-ერთი დაიღუპა ტურისტი, თუ არ ვიცი, ბორჯომის ტერიტორიაზე. შესაბამისად ეს დაეხმარება, რომ დაიხარჯოს ნაკლები ფიზიკური თუ მატერიალური რესურსი და შესაბამისად უფრო ოპერატიულად მოხდეს დახმარება ამ ტურისტებზე უფრო მოკლე ვადაში, ვიდრე ეს ხდებოდა მანამდე. თავისთავად კიდევ ერთ შეკითხვა მაქვს ამასთან დაკავშირებით. უცხოელი, რომელიც ქვეყანაში შემოდის, სად შეიძლება რომ მოიკითხოს? ტრეკერები უნდა მოიკითხოს სწორედ აი ორგანიზაციებში, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალოთ, ვისაც გადაეცა. საიდან უნდა გაიგოს? ჩვენი მთავარი მიზანი არის ჩვენ ინფორმირებას უზრუნველყოფთ ამ არხის, რომ არის საშუალება დაკავშირების და შემდეგ უკვე დამოკიდებულია უშუალოდ ამ ტურისტულ კომპანიებზე, რომ მოახდინონ საზოგადოების ინფორმირებულობა, რომ როგორ და რა ნაირად შეიძინონ ეს ტრეკერები, ან გააქირაონ, ან უბრალოდ არ ვიცი, ხა თვითონ ეს ტურისტული ორგანიზაციები უზრუნველყოფენ ამ ტრეკერების გავრცელებას. მათ აქვთ ჯგუფები
გიდი, მაგალითად გიდს ექნება და ის ჯგუფი იქნება ამ გიდის მეთვალყურეობის ქვეშ გაჭირვების შემს გიდი დაგვიკავშირდება. თუმცა ძალიან კარგი იქნება, რომ გახდეს ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ ჩვენ კვლევა ჩავატარეთ, რა თქმა უნდა, სანამ ამ სერვის დავნერგავდით და ავსტრიაში, ალპებში ტურისტი არ გაუშვებენ უბრალოდ რეგისტრაციის დროს, თუ არ აქვს ეს მოწყობილობა თან. შესაბამისად შეიძლება რომ საქართველოსიც დადგეს, ხო, ეს მომენტი და მაგალითად იქნება, კარგი იქნება რომ დადგეს. Ну ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციაც დაინტერესებული არის, რომ ინფორმირება უზრუნველყონ ტურისტებს, რომ არსებობს უკვე ასეთი საშუალება და მე დიდი იმედი მაქვს, რომ გაიგებს თითოეული ტურისტი და ამ აპარატის მოწყობილობის, სატელევიზიო მოწყობილობის გარეშე არ წავალ. ერთი მტევანის მტევნის ხელა არის დაახლოებით მოწყობილობა. სუბუქი იქნება. სუბუქი არის მოყვება მზის დამტენი, იმ შემთხვევაში თუ ხანგრძლივი ტური არის, გულისხმობ ერთი კვირა ან 10 დღის განმავლობაში, შესაძლებელია გქრო ეს მზის დამტენი წაიღონ და უფრო დიდხანს გაუძლებს. კარგი, გასაგებიათ. დიდი მადლობა, ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ აუცილებლად დავბრუნდებით. თუ კი რაიმე შეკითხვები გაგიჩნდებათ, ძვირფას მეგობრებო, მე თე ამზად არის იმისაც, რომ პასუხები გაგცეთ. 112-ის დირექტორის მოადგილე თეა გზირიშვილი, სწორედ ის გახლავთ ჩვენი გაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 2381385 მობილური მოწყობილობიდან, ასე ვთქვათ, 03-2-381-385. ჩვენ საკმაოდ საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ დროებით. შინაგან საქმეთა სამინისტრო წარმოგიდგენთ გადაცემას კანონის ფარგლებში. კანონის ფარგლებში. დარჩით კანონის ფარგლებში. თქვენს უსაფრთხოებაზე ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას. შინაგან საქმეთა სამინისტრო. შინაგან საქმეთა სამინისტრო. გძლდება გადაცემა კანონის ფარგლებში და ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს CP-ის 112-ის დირექტორის მოადგილე თეა გზირიშვილი. თეა, საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ ვრცელი არის, რა ვიცი, იმდენად რთული სამუშაო გაქვთ თქვენ, რომ მინდა რომ გამძლეობა და წარმატებები გისურვოთ, ასე ვთქვათ. ელემენტარულად ზარების რაოდენობა, რომელზეც წაგან გამოცეთ პასუხი დაახლოებით, ვიცი ახლა შევამოიერთეთ, კიდევ ერთხელ მინდა გავამეორო, 25-26000 ზარი შედის ყოველდღურად 112-ზე და ნუ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ეს ზარები არ იყოს ცრუ ზარები და ცრუ შეტყობინებები, რომელიც რეალურ დახმარებას, ასე ვთქვათ, არ ითვალისწინებს და პირიქით აზიანებს იმ ადამიანებს, რომლებსაც რეალური დახმარება ესაჭიროებათ. ეს მაინც რო არ გამემეორებინა, არ შეიძლებოდა. კარგით, როგორც ვიცით, საქართველოს 112 სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის წევრია. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავს ორგანიზაციებთან თანამშრომლობა, ასე ვთქვათ, გამოცდილების გაზიარების კუთხით. ნამდვილად 112 2013 წელს გახდა ოფიციალური წევრი ევროპის საგანგებო ნომრის ასოციაციის ენის. ეს არის ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც დაარსდა 99 წელს ბრიუსელში და რომლის მიზანიც არის, რომ მოსახლეობას შესთავაზოს მაღალი ხარისხის სერვისები, განავითაროს გადაუდებელი დახმარების სისტემა, რათა უფრო ეფექტური დახმარება აღმოუჩინოს მოქალაქეებს. და ეს ორგანიზაცია აერთიანებს მთელი ევროპის მასშტაბით და არა მარტო ევროპის, დაახლოებით 900-მდე საგანგებო სიტუაციების წარმომადგენლებს. ამიტომ ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია არის მონაწილეობის მიღება კონფერენციებში, ძალიან ჭიდრო კავშირი გვაქვს მათთან, ძალიან კარგ რჩევებს ვიღებთ ხშირად და ყოველთვის მნიშვნელოვანია გამოცდილების გაზიარება. ასევე 112 ამავე წელს გახდა წევრი ევროპის საზოგადოებრივი უსაფრთხოების კომუნიკაციის ფორუმის, რაც არის მუდმივმოქმედი დამოუკიდებელი ორგანიზაცია და რომლის მისიაა საზოგადოებრივი უსაფრთხოების ხოების უზრუნველყოფა კრიზისულ თუ საგანგებო სიტუაციების დროს. ძალიან საინტერესოა. 2014 წელს საქართველო იყო წარმოდგენილი საუკეთესო ოპერატორის ნომინაციაზე, წელს რომ ქვეყანაში გამართება ევროპის საგანგებო ნომრის ასოციაციის, ასე ვთქვათ, დაჯილდოების ცერემონია და თუ არის საქართველო წარდგენილი, ასე ვთქვათ, რომელიმე ნომინაციაზე. ნამდვილად აღსანიშნავია, რომ ეს ორგანიზაცია ყოველწლიურად მართავს დაჯილდოების ცერემონიალს. წარმოდგენილი არის ხოლმე სხვადასხვა კატეგორიები. შარშან საქართველო პოლონეთთან იყო ნახევარფინალში საუკეთესო დისპეჩერის კატეგორიაზე. წელს ჩვენ გაგზავნილი გვაქვს ისტორია საუკეთესო მოქალაქის ნომინაციაზე და ვიმედოვნებთ, რომ მოვიპოვებთ გამარჯვებას. ეს უკვე ნათელი გახდება ამ წლის 22 აპრილს, როდესაც გამართება უკვე დაჯილდოების ცერემონიალი რუმინეთში. კი ბატონო, გისურვებთ წარმატებებს და ძალიან მნიშვნელოვანი თემაა.
და რომელსაც ჩვენ აუცილებლად უნდა შევეხოთ. ეს არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება რომ არის 2015 წელს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ეს საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, მათი საზოგადოებაში ინტეგრირება, ნუ ამ მიმართულებით თუ მუშაობს 112 და რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის რომ ამ ადამიანებმა შეძლონ გადაუდებელი დახმარების ნომრით სარგებლობა. ანუ ზოგადად 112-ის ორგანიზაციის დაარსებიდან დღემდე 112 აქტიურად მუშაობს მომსახურების ეფექტურობის გაზრდაზე და გადაუდებელი დახმარების სერვისთან ახალი ალტერნატიული არხების შექმნაზე, რათა უფრო ოპერატიული გახდეს მოქალაქეებისთვის გადაუდებელი დახმარების აღმოჩენა და 112-ზე წვდომა. თქვენ აღნიშნეთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ჩვენ შევიმუშავეთ გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც ითვალისწინებს ალტერნატიული არხების შექმნას და მათთვის შეშემოპირებთან წვდომის უზრუნველყოფა. ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ამ სტრატეგიის. ამასთანავე ეს ამ სერვისის შექმნა არის წარმოდგენილი საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შესახებ ხელშეკრულების 15 დანარჩში და გარდა ამის ეს ვალდებულება გათვალისწინებულია ღია მართლობის პარტნიორობის საქართველოს 2014-2015 წლის ვალდებულებებში. შესაბამისად ძალიან ხშირი იყო აქტიურობა შეშემოპირების დამცველი არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. ჩვენ მქონდა ძალიან აქტიური შეხვედრები ამ ორგანიზაციის წარმომადგენლებთან და შემდეგ უკვე გაეროს განვითარების პროგრამა UNDP-ის და შვედეთის საერთაშორისო განვითარების და თანამშრომლობის სააგენტოს SIDA-ს ძალიან დიდი მხარდაჭერით ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, რაც გულისხმობს მოკლე ტექსტური შეტყობინებისა და ვიდეოზარის საშუალებით 112-ზე წვდომის უზრუნველყოფას, კერძოდ ყრუ და სმენადაქვეითებული პირებისათვის. შეგორ შეგაწყვეტინოთ სმენელი ყავს ხაზზე და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. გამარჯობათ. გამარჯობა პატრიკო. პირდაპირ ეთერში ვარ? დიახ. მოგესალმებით განსაკუთრებულად ქალბატონ თიას მინდა მოგესალმებით დღეს. დიდი მადლობა. მე პირადად მუშაობ შიდა ქართში განსაკუთრებულ საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურში სააგენტოში ან ეს ასე ამონო. ნამდვილად. ხო და საკუთარ თავზე მაქვს გათავისებული რამე თუ ძალიან დიდ სამსახურს უწევს პირადად ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და მთლიანად ჩვენს ქვეყანას ეს სამსახური. და მინდა რომ გისურვოთ ყოველთვის კარგად ყოფნა. ძალიან სასიამოვნოა, მადლობის მოსმენა და აქვე აღნიშნავ რომ დღეს 112-ზე დილით რეკავდნენ მოქალაქეები და აფიქსირებდნენ თავის მადლობას ოპერატორების მიმართ. ძალიან სასიამოვნოა. კი ბატონო, მე დავრეკე და მეულოთ ოპერატორს. მადლობა. კარგი, რა მდგომარეობა გვაქვს მანდ? შიდა გვაქვს შიდა კაცი, ცოტა ამინდი ისეთი გვაქვს რომ მოიღრუბლა და ზამთარს ზამთრობა ეტყობა. კარგი, დიდი მადლობა, გაიხარით. კარგად ნამდებოდეთ. კარგად, ეს პოზიტიური ზარი საკმაოდ კარგი იყო. კარგი, განვაგრძოთ. მიუბრუნდები პროექტს, მოგახსნებ თუ რა განხორციელდა, ალბათ საინტერესო არის. დარწმუნებული ვარ გვისმენენ აღნიშნული სეგმენტის მოსახლეობა. ანუ განხორციელდა სასწავლო ვიზიტი ირლანდიაში, სადაც 112-ის წარმომადგენლები გაეცნენ პროცედურულ მხარეს, ვინაიდან ირლანდიაში ეს სერვისი უკვე კარგად აპრობირებულია და საკმაოდ მრავალხანგრძლივი გამოცდილება აქვს აღნიშნულში. შემდეგ იყო უკვე ტრეინინგები, უცხოელი ექსპერტები ჩამოვიდნენ და ჩაუტარეს ტრეინინგი 112-ის წარმომადგენლებს პროგრამული უზრუნველყოფის და ტექნოლოგიური განვითარების კუთხით, რომ დაწერილიყო ის პროგრამა, რაშიც უნდა იმუშაონ ოპერატორებმა, სადაც შემოვა მოკლე ტექსტური შეტყობინება და განხორციელდება ვიდეოზარი. ამჟამად ჩვენ უკვე ვართ იმ ეტაპზე, რომ მუშავდება PR სტრატეგია, რომლის საფუძველზეც ინფორმირებულობა უნდა უზრუნველყოთ თითოეული ყრუ და სმენადაქვეითებული პირისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მართლა თითოეულ პირამდე მივიტანოთ ეს ინფორმაცია, ვინაიდან გასავლელი იქნება გარკვეული ეტაპი, სანამ ისინი შეძლებენ მოკლე ტექსტური შეტყობინების გამოგზავნას. კერძოდ მოხდება ამ პირების დარეგისტრირება 112-ის ვებგვერდის საშუალებით, ასევე ხმოვანი ზარის საშუალებით. მათ მეყოლებათ ადამიანი. ინდივიდუალური მიდგომა იქნება ამასთან საჭირო. ინდივიდუალურ ზუსტად რას გულისხმობთ თქვენ? ანუ როგორ უნდა ისარგებლონ დაუშვათ 112-ის სერვისს? ეცით რომ ანუ 112-ის ვებგვერდის საშუალებით სარეგისტრაციო ფორმის შევსება, უბრალოდ პერსონალური ინფორმაცია და მისამართი საცხოვრობენ, ასევე მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და რომელი სერვისით სურთ სარგებლობა, უბრალოდ მოსანიშნი იქნება ან ვიდეოზარი ან SMS-ი ან ორივე ერთად. ასევე მეორე საშუალება
მათეყოლებად ოჯახის წევრი ან ახლობელი, ვინც დარეკავს პირდაპირ 112-ზე და ხმოვანი ზარის საშუალებით ჩააწერინებს ამ ძალიან მოკლე ინფორმაციას და დაარეგისტრირებს თავის ახლობელ პირს. ანუ ყველა საშუალება შეგვიმენით რომ მაქსიმალურად. ასევე ჩვენ გვაქვს აქტიურად თანამშრომლობთ ჯანდაცვის სამინისტროსთან, გვექნება წვდომა შეშმოპირების ბაზასთან, რომ შემდეგ მოხდეს გადამოწმება ეს პირი ნამდვილად არის თუ არა დაარეგისტრირებული. ეცეთ ამ ეტაპზე ეს სერვისი გაცვლილი არის მხოლოდ აღნიშნული სეგმენტისთვის, თუმცა მომავალში შესაძლებელია რომ უკვე ფართო საზოგადოებისთვის იქნეს გახსნილი, იმიტომ რომ შესაძლებელია პირი იყოს ისეთ მდგომარეობაში რომ არ სურდეს დარეკვა და სურდეს SMS-ით დაფიქსირება, ვთქვათ ქურდი შევიდა და არ უნდა ხმის ამოღება და გვიგზავნის SMS რომ იშველეთ რაღაც ხდება სახლში. ანუ მნიშვნელოვანია ესეც. ხო, თავისთავად. კი ბატონო, ანუ თქვენ გექნება პრაქტიკულად ინფორმაცია იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან შეზღუდული შესაძლებლობის პირები და განსაკუთრებით ამაში აი წეგან რომ ახსენეთ ჯანდაცვის სამინისტრო გული სულ ყოფილი ინფორმაციას მოგაწვით, იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტროში მე ვერ წარმოვიდგენია ადამიანები, რომლებიც არ არიან დარეგისტრირებული. საკმაოდ დიდი ბაზა აქვთ, ჩვენ ამჟამად მუშაობთ ამ ბაზის დახვეწაზე და მოხდება გადამოწმება ამ ბაზაში. ასევე საინტერესო ინფორმაცია იქნება ის, რომ SMS-ის გამოსაგზავნად საჭირო იქნება რომ ორივე ანუ ტელეფონზე მინიმალური თანხა ეთუნდაც ერთი თეთრი მაინც ჰქონდეთ, რომ ეს SMS-ი ეს არის ვალდებულება, რომ ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან არის შესაძლებელი, თუმცა უნდა იყოს მინიმალური თანხა ტელეფონზე. სერვისი დაფარავს სრულიად საქართველოს, ჩატარდება კონფერენციები, ჩვენ ჩავალთ რეგიონებში, რომ თვითონ სრულდეს მენე დაქვეითებულ პირამდე მივიტანოთ ხმა, რომ დარეგისტრირდნენ და საჭიროების შემთხვევაში გამოიყენონ ეს სერვისი, რათა აღმოვუჩინოთ გადაუდებელი დახმარება. მე არ შემიძლია დღეს, ნუ 112-ის დღე არის და არ მივულოცო 112-ის თანამშრომლებს დღევანდელი დღე, ვუსურებ მათ წარმატებებს და მადლობას ვუხდი მათი მხრიდან გაწეული თავდაუზოგავი შრომის ეს რომელსაც ისინი გაიღებენ ჩვენი მოქალაქეების დასახმარებლად. ჩვენს გიერთდებით ამ მილოცვაში. იმედი დავიტოვოთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, სრულზარები აღარ გექნებათ, ამაზე მინდა კიდევ ერთხელ გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ კი, სრულზარები ხელს უშლის 112-ის წარმატებულ და ნორმალურ ფუნქციონირებას და ამავდროულად იმ ადამიანებს, რომლებსაც რეალურად სჭირდებათ დახმარება და ნუ წამები ხშირად გადამწყვეტია და ასე რომ ჩვენი სლოგანი არის ყოველი წამი გადამწყვეტი. კი ბატონო, უბრალოდ დამას გულისხმობდი მას, იმიტომ რომ მარტნამდვილად ყოველი წამი გადამწყვეტია და ასე რომ ზურფას მეგობრებო, რა ვიცი, ისრულებ ჯანმრთელობას და იმას რომ 112 მაინც და მაინც არ დაგჭიროთ. ხო, არ დაგჭიროთ, იმიტომ რომ ეს არის გადაუდებელი დახმარების, ასე ვთქვათ, ცენტრი, სერვისი, რომელიც უნდა გამოიყენოს საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ და საქართველოს შემოსულმა სტუმარმა ვიზიტორმა. მხოლოდ გადაუდებელი შემთხვევების დროს რომ დაუკავშირდნენ და არა და არა პიცის შესაკვეთად და ტაქსის გამოსაძახებლად. 112-ზე დარეკვა კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ შეგიძლიათ ნებისმიერი მობილური ტელეფონიდან უბრალოდ 112 ასე დარეკავთ და ანუ ქალაქის ნომრებიდანაც ჩვეულებრივად შეიძლება პირდაპირ ესე 112 და თქვენ აუცილებლად გიპასუხებთ 112-ის ოპერატორი, 112-ის ოპერატორი გისმენთ. გილოცავთ 112-ის საერთაშორისო დღე, რომელსაც ჩვენც უერთდებით ბუნებრივია დიდი სიხარულით და დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ იმისაც, რომ გვესტუმრეთ, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო სვენელს, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახდათ 112-ის შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის სიფის დირექტორის მოადგილე თეა გზირიშვილი. ჩვენ უკვე მომდევნო 4 შაბათამდე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით მომდევნო 4 შაბათს და მომდევნო 4 შაბათამდე გემშთაობით. ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ, ეს გადაცემა კანონის ფარგლებში. ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო წარმოგიდგენთ გადაცემას კანონის ფარგლებში. დარჩით კანონის ფარგლებში. თქვენს უსაფრთხოებაზე ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას. შინაგან საქმეთა სამინისტრო. შინაგან საქმეთა სამინისტრო. სამინისტრო.